თქვენს ცხოვრებაში ყველაზე დიდი სირცხვილის განცდა თქვენმა გაუნათლებლობამ გაგრძნობინათ? ბატონ, ეს პასუხი არის. სიმართლე. მოგლეთ იყო ეგეთი ამბავი. დაამთავრე 9 კლასი და იმის შემდეგ ჩავარე ხელოვნების ლიცეუმში. იყო ეგეთი ქუთაისში ხელოვნების ლიცეუმი და სადაც 3-წლიანი იყო, თითქოს მე-12 კლასის ამბავი. რომ მივედი მახსოვს ორი თვის ჩაბარებული მაქ და ჩავაბარე ხა არტისტული ვიყავი. მაგრამ კითხვის დონე გითხრა. მარტო ალბათ მე-12 კლასამდე მქონდა რაღაცა მაინრიდი წაკითხული. ჟიულ ვერნის რაღაცა მე-12 კლასში უფრო გაცილებით მეტი უნდა ქონდეს წაკითხული ადამიანს და რაღაცა ტარზანი და რაღაცა გლიზბილი კი არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ, მაგრამ მე ამ დონის ნაკითხები ჭი ვიყავი. ახლა ბევრს ეგეც არ აქვს წაკითხული. არა, ნუ ბევრს საერთოდ არ აქვს წაკითხული, მაგრამ მე ვამბობ, ოდნავ თუ რაღაცა გინდა მიაღწიო, მაგას ვამბობ. კი ბატონო. მანამდე ჩემმა ორმა მეგობარმა ჩააბარა. ჩემი ორი მეგობარი ჩემი სკოლელები იყვნენ და მანამდე ჩააბარეს იქ. ორი წუთი პროსები არიან ჩემზე. მე რომ მე-10 კლასში ვარ, ესენი არიან მე-12-ში. ხოდა სულ ისეთი ძალიან ნაკითხი ბიჭები იყვნენ და ძალიან კარგები რა. კარგები იმ მე-12 კლასისთვის კარგად ნაკითხი ბიჭები იყვნენ და ახლა იმით გვერდით გავარ მე რა და ამათ გუსმენა ხარ რაღაცას რას ლაპარაკობენ ესენი, იმიტომ რომ ეს მე გუნდა მივახციო რაღაცას და აი რა ამბებია და საუბრობენ ახლა ესენი შექსპირი, ჩეხოვი, რაღაცა ლოპე დე ვეგა, ამ ეს ხალხი ვინ არის კაცო რას ლაპარაკობს? აი ვე ახლოს ვერ მივდივარ ამ ხალხთან, რომ რაღაცა არა და სულ ისე აქტიური ტიპი ვიყავ, რომ ჩართვა მინდა ახლა რა. არ არის კაცო ესე, ან რაღაცა მინდა რომ თქვა, მაგრამ ვერაფერს ვერ ვამბობ. ისეთ სახელებს ამბობენ. დაიბლოკებ. ისეთ სახელებს ამბობენ, არაფერი არ ვიცი, არ ვიცი ეს ხალხი. ხო და მე წავიდნენ და რაღაცა საუბრობენ. მეუბნებიან რომ ისაო ზურავ, აი მაგალითადო შენო, ახლა ჩააბარეო, ხო? ხო, ახლა ჩააბარე მე უთხარი. აი მაგალითადო შენო, აი რა შექსპირის რომელი გმირი გითხა? აი ოტელოს თუ ითამაშებო მაგალ. რას ვითამაშებს მაგ მე უთხარი? იქ ქუთაისია, თან 97 წელია. რას ვითამაშებს მაგ მე უთხარი? ოტელოს კი არა ბიჭო, მოგაძროპ მაგთავს მე უთხარი. და ამ ჩემმა მეგობარმა გამომიყვანა, ამ ჩემმა მეგობარმა გამომიყვანა და მითხრა რომ აი რა გითხრაო, ამაზე დიდი სიცხვილი არაფერი არ არისო. აი შენ ახლა ისეთი რაღაცა ქენიო, რომ ამაზე დიდი სიცხვილი არ არსებობს. რატო ჩააბარი აქ? და რა გეგონა ოტელო? ბიჭო, რაღაცა მეგონა რომ აი რაღაც ცუდი სიტყვა რაღაცა, რატო უნდა მეთამაშა მე იმის ოტელო და რაღაცა და მეთქი რას მეუბნება ეს და თან ეს ხოცე ბავშვობაა და როგორი ამბავია იცი რომ სადღაც რომ მიდიხარ საკუთარი თავი უნდა დაიმკვიდრო, მაშინ ესეთი ამბავი იყო რა და მეთქი ამან ახლა თუ გადმომიგდო ისეთი რაღაცა რომ მე ზემოდან თავში ხელი წამომარტყას და რაღაცა და აი ეგეთი იმაში ვარ რა და რაღაც არ მესიამოვნა ეს სიტყვა რა, არ ვიცი. და ამაგაზე. იმის შემდეგ ჩემო გიორგი ჩემი ცხოვრება შეიცვალა რავი რამდენი გრადუსიც რა, ყველანაირად. 360 გრადუსი. აი როგორ გამოვედი იქიდან? ამ ჩემი მეგობრის მე მჯეროდა რომ იქ ძალიან სიცხვილი ჭამე იმ ბიჭებთან. და გითხარი რომ პასუხისმგებლობა მაქვს ძალიან. მაშინ გუგლი არ იყო თან ხო? რა გუგლი კაცო? ჩუმა დაგეგუგლა ოტელო რა. სად გუგლი კი არა ის ესე ტელეფონები იყო და სა. ეხა გუგლავენ მაგ დროს ხო? უხეში როგორ ჩუმა დაგუგლავენ და ვიცი მე. წამოვედი გიორგი სახლში. ის დღე ახ მართლა არაფერი, მაგრამ სადღაც ორ დღეში მე დავიწყე კითხვა. რა თქმა უნდა, მაშინ мама ცოცხალია. ეს არის 97 წელი, შუქი არ არის, გაზი არ არის, ნავთსე დგავართ რიგში, რაღაცა ყველაფერი მთელ საქართველოს უჭირს. დავიწყე კითხვა და ერთი დღეა мама შემოდის. 2 საათია ალბათ ღამის რა. და მე აი ესე მოფარებული პლედი, აი ესე სკამზე ციგნი მიდეს და აი ესე ლამპა. და ვკითხულობ გიჟივით რა. შემოვიდა და ახლა რო დამაკვირდა რომ რა შვები ზურავ მითხრა რა. ახლა არაჩვეულებ რო ამპლუაში ვარ. არ ყოფილვარ ასე არასდროს. ახლა მის ზურსაძე კი არა საღამოს 6 საათზე არ მიგითხავს არაფერი. არაფერი მე ვთქარი мама ვკითხულო, მაგრამ კარგი. გაიხურა კარები წავიდა. მეორე დღეს მოდიან ჩემი უფროსი მეგობრები. ზურა იძახიან
სახში მონდიან და მეუბნებიან ბიჭო რა შვები ზური როგორ ახარ შენ რატო არ ჩანხარო მე ვთქვი რა ვიცი ხო ჩაობარე ახლა იმაში და ბევრი საქმეები გვაქვს და რაღაცა ხო ხო და ახლა ვერ მეუბნებიან წინასწარ რა ხდება რა რაღაცას ხვდები მაგრამ იმათ რაღაცა მიზნით არიან მოსულები რა წამოდი ფეხბურთი ვითამაშოთ წამოდი ჯოკერი ვითამაშოთ ამის გამო არ არიან ეს ტიპები მოსულები ჩემი მაგაცები რა ჩემი უფროსი მაგაცები მითხრეს ეგეთი ამბავი რომ ბიჭო იქ ხوار გიჩხუბიაო სადაც ჩააბარეო მილიციაში არა მე ვთქვი ხო არა ბიჭო თუ რამეო ხო იცი აკავართო და მითხარითო და ან ხوار გითამაშობთო იქო რამე არისო ბურა რაღაცა ამბები კამათელს და რაღაცებიან არა მე ვთქარი ბიჭო რა გინდათ რატო მეუნები და თურმე მე მოხდა ეგ ამბავი რომ მამაჩემი წასულა და უგთქვამს რომ ესო არაზროს არ უკითხავსო და სახლიდან არ გადისო აი ეგონა რომ დეპრესიაში იყავი და არა დეპრესიაში კი არ ვიყავი იქ რო დადისო პრობლემა რაღაცა ვიღაცამ ხوار დაჩაგრა არ ამე ხوار წააგო ან ჩხუბი ხوار მომიდა და მე არ მეტყვის მაგამბავსო და თქვენ ახაც მაგაცები ხართ უბრალოდ მაგაცები და თქვენი იმედი აქვს და გაარკვიეთო რა ხდება რა ამბავიაო და მახსოვს ეს ამბავი რომ მე მითხრეს მე მამა რო გარდაიცვალა ის სამი წელიწადი მაგრად ვიკითხე ძალიან ალბათ 6 საათი ვკითხულობდი დღეში. თუ კითხვას მიეჩვია ადამიანი, თუ სამითვე იკითხე, 1% შანსი არ არსებობს იმისი, რომ მე ეს თითქოს გადააგდო. აი რა ქვია მაგას, ჩვევა რა? ჩვევა. ვერ გადააგდებ, რაც არ უნდა დაღლილი მოხვიდე, თქვა ნასვამი მოხვიდე, თქვა რაღაც აუცილებლად იქ რაღაცა 30 ფურცელს წაიგითხავ, შეიძლება დაგეძინოს იმ ციგნზე და არ გახსოვდეს არაფერი, მაგრამ ჩვევა ჩვევა რჩება რა.